უბედური შემთხვევა შუახევის მუნიციპალიტეტში არსებული ინფორმაციით დღეში სანადირო წასულ მოქალაქეს თოფი გაუვარდა და დაიჭრა, რის შემდეგაც იგი ადგილზევე გარდაიცვალა. გამგებლის წარმომადგენლის ვახტანგ ბოლქვაძის ინფორმაციით შემთხვევა სოფელ შუბანში გუშინ საღამოს მოხდა. სანადიროდ ხუთი ადამიანი იმყოფებოდა. გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე გამგებელი დეტალების გახმაურებისაგან თავს იკავებს. შინაგან საქმე და სამინისტროს ინფორმაციით გამოძიება 116 მუხლით მიმდინარეობს, რაც გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოსპობას ითვალისწინებს. უწყების ინფორმაციით მიმდინარეობს მოწმეების დაკითხვა და ტარდება შესაბამისი ექსპერტიზები. მოხდა უბედური შემთხვევა ჩემი ინფორმაციით. სანადიროდ გასული იყო მეგობრებთან გრუპი. გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე, მე ვერანაირ ინფორმაციას ვერ მოგაწოდებ.